მარტოხელა ვარ, ვარ სოციალურად დაუცველი. ერთი წელიწადი მქონდა შეჩერებული სოციალურად დაუცველობის სტატუსი. Და ისე ვისი აღმიდგინეს. Შემოსავალი მარტო ეს სოციალურად დაუცველობის თანხა და ანუ ეს მრავალშვილიანები და ესეც გაჩერებული იყო და ხა რამდენად აღადგენენ, მაგას ნამდვილად ვერ გეტყვით. Მყავს ავადმყოფი დედა და მისი პენსია. მეტი მე არანაირი შემოსავალი არასაიდან არ მაქვს. მყავს 4 შვილი და რა ვიცი მე. 5 კვადრატია ეს სათავსო, რასაც იტყვია და არც ეს არის ჩემი, შემოკედლებული ვარ. შვილებს ფიცავარ, მართლა სერიოზულად ვიცახი, რომ ძალიან უკიდურესად გაჭირვებული ვარ. არ ვიცი, ვის აღარ მივმართე ბინაზე, რა ვიცი, დახმარებაზე და ჯერჯერობით 4-5 წელია არავინ არაფერს აფიქრობს და რასაც შეეხება კვებას, უფასო კვების სასადილოთი ვაკმაყოფილებ ჩემ შვილებს, ისეც რომ მართლა არ ყოფნით და დღეში ნახევარი პური ამდენ ბავშვებს მართლა არ ეყოფათ არანაირად რა. სამზარეულოც ეს არის, საძინებელიც ეს არის და რა ვიცი ყველაფერი. ზამთარ ზაფხულს ვირთხები დარბიან და ბოდიში და ქვეწარმავლები და რა ვიცი. ეს პატარა დამიავად მყოფ და ფილტვები. რა ვიცი. Ну вис мимарт და რა გავაკეთო მართლა არ ვიცი. Ну одна майнц, ро ну и თქვენ დამეხმარო. Коммунал გადასახადებს იხდით, თუ როგორ იხდით? Ну ай, вихти, როგორ იცი, ну ай, თუ რაღაცა მურჩება და უშოთ იმ ყვების გარდა და იმ წამლების გარდა, მაგ შემთხვევაში თუ გადავიდეთ, თუ არა და ისე ვერა. ვერ ვიხდი. 126 ლარი მაქვს თვეში შემოსავალი და პლუს დედის პენსია, მეტი არაფერი. დედას აქ ცხოვრობს ამ ოთახში? ფაქტიურად რამდენი ცხოვრობს ამ ოთახში? 6-ნი. ცხოვრობდით კი, მაგრამ мама რო ავად გაგვიხდა და რაღაცა გაყიდვა, მოგვიწია იმ ბინის და რა ვიცი. დამოკიდებული ვარ უფრო უმეტეს წილი მეზობლების დახმარებით. მართლა მცხვენია. მართლა სერიოზულად მწვენია, მაგრამ როიტყვია თავზე ხელს ვიღებ, იმიტომ რომ ჩემ შვილებს არ მოშივდეთ და არ შეცივდეთ. Ну საწავიდენ ვის მიმართო, მართლა არ ვიცი. საერთოდ არსებობს ისეთი ვინმე, რომ ვიღაცას მიმართო? მოდის ახალი 2013 წელი. მიმართავთ ყველა ბედნიერს. თქვენს იქით სხვა სამყაროა. სამყარო სადაც ბავშვებს არ აქვთ სახლი. სითბო, საწოლი და ნაძვისხი. თქვენ შეგიძლიათ 2013 წელი ამ პატარებს ბედნიერების წლად უქციოთ. დარეგეთ ნებისმიერი მობილური და ფიქსირებული ოპერატორიდან 0901-500-546. ნებისმიერი სახლის დახმარებისთვის დაგვიკავშირდით ნებისმიერ დროს ცხელხაზზე. პროექტს ანხორციელებენ საქველმოქმედო ფონდები, ქველმოქმედთა სახლი მომავლის გზა და იმედის ხელი. დამატებითი ინფორმაციისთვის იხილეთ ვებგვერდი იმედის ხელი წერტილი G. ამღამ თქვენ ქვეყანაზე სასწაული ხდება. Because you're the